ამიერკავკასიის მუსლიმთა საბჭოს თავმჯდომარე ილია მეორეს იუბილეს აღსანიშნავად ჩამოვიდა თბილისში შეიხ ალუფ ისლამ ალაქშუხურ ფაშაზადე აზერბაიჯანის მილი მეჯლისის წევრებთან ერთად ჩამოფრინდა. მას აეროპორტში ილია მეორე დახვდა. ფაშაზადემ პატრიარქს ილჰამ ალიევის მილოცვა გადასცა. მოგესალმებით ქართული მართლმადიდებლური ეკლესიის სახელით. მადლობას გიხდით, რომ მონაწილეობთ ჩემი საპატრიარქო მსახურების 35 წლისთავისადმი და ჩემი 80 წლის იუბილეისადმი მიძღვნილ ღონისძიებებში. ჩვენი მეგობრული ურთიერთობა არის კარგი მაგალითი ჩვენი ხალხებისთვის. მადლობთ, რომ აქ ხართ. ჩვენს გულში დიდი სიყვარულია ხალხის და ჩვენ აზერბაიჯანში ამას კარგად გვგრძნობთ. ჩვენ გვგრძნობთ, რომ დიდი მეგობარი ხართ კავკასიელი ხალხის, განსაკუთრებით კი აზერბაიჯანელი ხალხის. მე ვევედრები ღმერთს, რომ დიდხანს გაცოცხლოთ და ჩვენთვის გელოცოთ. ამასვე გისურვებთ აზერბაიჯანის პრეზიდენტი ილჰამ ალიევიც. ამიერკავკასიის